მე ვარ ლელი წულუკიძე, VTB Bank-ის web developer-ი. 5 წელია რაც ამ სფეროში მოღვაწეობ, ხოლო 2 წელია რაც VTB Bank-ში მუშაობ. ჩემი საქმიანობა მოიცავს ვებსაიტების შექმნას. ვიღებ უამრავ საინტერესო პროექტში მონაწილეობას, თუმცა გამოვყავდი Video Bank-ს, რომელიც არის საკმაოდ ინოვაციური და წარმატებული პროექტი, რომელიც გუნდის თითოეულ წევრს მოგცა შესაძლებლობა პროფესიული განვითარებისთვის. VTB-ს გუნდის წევრი ვარ, იმიტომ რომ არის ძალიან მეგობრული გარემო და გაქვს მუდმივად პროფესიულად გაზრდის ხელშეწყობა.